მეგობრებო, დღეს მთავარი სიახლეები წარმოგიდგენ საინფორმაციო გამოშვება კურსოს სტუდიაში სოფო კორტავა მუშაობს. ფოთის ცენტრალურ პარკში მრავალი წელია ყოფილი კომანჩეროს შენობა ნანგრევებად დააქცეული. მისი საკუთრება აღნიშნული შენობა და აპირებენ თუ არა იქ მესაკუთრეები რაიმე ობიექტის მშენებლობას. დღეს კურსორი თემის დეტალებით დაინტერესდა. შენობა, რომელიც დღეს ასე გამოიყურება, მე-20 საუკუნის 80-იანი წლების დასაწყისში კომანჩეროს სახელით იყო ცნობილი. აქ 20 წელზე მეტხანს კაფე ფუნქციონირებდა, რომელიც ფოთელების თავშეყრის ერთ-ერთი საყვარელი ადგილი იყო. გადმოცემის თანახმად, აქ თურმე ფოთელების გარდა უცხოელებიც დადიოდნენ. შენობიდან ხშირად ისმოდა სიმღერა კომანჩარა, რაც შემდეგ კაფეს ეწოდა. დღეს კი იგი ნანგრევებად დააქცეული. დღეს ყოფილი კომანჩაროს შენობას ზედამხედველობას პარკის ადმინისტრაცია უწევს. დირექტორი რამაზ ქორქია იქ არსებულ მდგომარეობაზე საუბრობს. ყვება, რომ რამდენიმე წლის წინ ქალაქის საკუთრება გაიყიდა. შენობა ნაგავსაყრელადაა ქცეული და ანტისანიტარის ბუდეა. ის ადგილი და ის შენობა რამდენიმე წლის უკან გაიყიდა, ასე რომ მას ყავს თავისი მეპატრონეები. ერთი წლის უკან, ესე იგი, როდესაც მე მოვედი აქ, ჩავიბარე ეს ობიექტი, საშინელი მდგომარეობა იყო იქ. ქვეწარმავლების ბუდეც იყო, ანტისანიტარია იყო. და ჩვენი ძალების მიერ იქნა ეს გაწმენდილი, ყველაფერი მოგვარებული იქნა, როგორც შეეფერება ისე. ამისათვის ამას უნდა ყურადღების მიქცევა, ქალაქის ცენტრია, უნდა იყოს აქ რაღაც თანამედროვედ გაკეთდეს ახალგაზრდობისთვის რაღაც. და სადაც წინ ხომ და გავიხედოთ არა. ფუნქციური დანიშნულების მიხედვით შენობა ორ ნაწილად იყოფოდა. პირველ სართულზე სამოქალაქო თავდაცვის ადგილი იყო გამოყოფილი. მეორე სართული კი ფოთელების საყვარელ კაფეს, კომანჩაროს წარმოადგენდა. ისტორიკოსი ზურაბ სულაბერიძე იხსენებს, რომ შენობა 1992 წელს დაინგრა. მას შემდეგ კი არაფერი გაკეთებულა. ცნობილი მოვლენების შედეგად, რაც მე-20 საუკუნის 90-იან წლებში მოხდა ჩვენი ქვეყნის სინამდვილეში, ამან განაპირობა ის, რომ ბევრი ობიექტები შეეწირა იმ დაძაბულებას, იმ ომს, იმ სოციალ-პოლიტიკურ დაპირისპირებას, რაც იმ პერიოდის საქართველოში იყო და მათ შორის შეეწირა აღნიშნული ფრიად საინტერესო და მნიშვნელოვანი თავშეყრის ადგილი ფოთელებისათვის. ზურაბ სულაბერიძე ამბობს, რომ შენობა ქალაქის სიამაყეა და მესაკუთრეებს პასუხისმგებლობისკენ მოუწოდებს. იხსენებს, რომ გასულ წლებში დღის წესრიგში იდგა საკითხი, რომ აქ მინიმალური ფორმის ეიფელის კოშკი უნდა დამონტაჟებულიყო. გამოცხადდა ტენდერი ამასთან დაკავშირებით, რომ აქ უნდა აშენებულიყო მსგავსი ტიპის გასართობი ცენტრი, ანუ თავშეყრის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი, მინიმალურ ფორმაში წარმოდგენილი ეიფელის კოშკი უნდა ყოფილიყო აქ და ეს, რა თქმა უნდა, მიესალმა მას იმ პერიოდის საზოგადოება. მეც ძალიან მოხარული ვიყავი როგორც ერთ-ერთი მოქალაქე და მაგრამ მას შემდეგ ვხედავთ, რომ დღემდე ფაქტობრივად ეს შენობა არის ყოველგვარი ყურადღების გარეშე. როდესაც ინვესტორი რაღაც ვალდებულებას აიღებს, მან დროზე უნდა შეასრულოს ნაკისრი ვალდებულება. თუ არა და წინააღმდეგ შემთხვევაში ვიტყოდი მას, რომ აბსოლუტურად სამართლიანი იქნებოდა, რომ ამ ხალხის მიმართ გარკვეული საჯარიმო სანქციების დაწესებულიყო. იმის გასარკვევა, თუ ვისი საკუთრებაა აღნიშნული შენობა, კურსორის საჯარო რეესს დაუკავშირდა. მათი მოწოდებულია მონაწერით გაირკვა, რომ ყოფილი კომანჩაროს შენობის მფლობელი შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ცისარტყელაა. დამფუძნებლები კი გოჩა კურდღელია, ზაზა ვადაქარია, გურამ წიწილაშვილი და როინ ჯობავა არიან. დღეს მათ ჩვენთან საუბარი არ ისურვეს. ადგილობრივი მთავრობის პოზიცია კი ამ თემასთან დაკავშირებით ასეთია. ქალაქში აცებული რეალობა არის სამწუხაროდ ისეთი, რომ ძალიან ბევრი ქონება არის გაყიდული, გასხვისებული უპირობოდ და იურიდიული პერკეტები არ არის, რომ ამ პატრონებს რაიმე ქმედითი დავალებები მივცეთ, ამუშავონ თავისი საკუთრება. თუ რა ბედი ეწევა შენობას და რა სახის ობიექტი განთავსდება იქ, თემას კურსორი უახლოეს დღეებში მიუბრუნდება. სამაგრელოს 4 ქალაქში კარდიოლოგიური პროფილის პაციენტებისთვის უფასო სამედიცინო კონსულტაციები ჩატარდება. აქცია ხვალ ფოთშიც არის დაგეგმილი. მიღება დღის 12 საათიდან 17 საათამდე იწარმოებს. 23 იანვარს ზუგდიდის რეფერალური ჰოსპიტალის ინიციატივითა და სამედიცინო კორპორაცია ევექსის ორგანიზებით ფოთის ამბულატორიულ კლინიკაში მოსახლეობას უფასო სამედიცინო კონსულტაციები ჩაუტარდება. ადგილობრივ მოსახლეობაში კარდიოლოგიური პროფილის პაციენტებს ადგილზე კონსულტაციებს ზუგდიდის რეფერალური ჰოსპიტალის წამყვანი კარდიოლოგები ჩაუტარებენ. სამედიცინო კონსულტაციებზე წარმოებს წინასწარი ჩაწერა. მისამართი ქალაქი ფოთი, გამსახურდიას ქუჩა ნომერი 6.
გადმოვიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. უკრაინაში დაღუპული ქართველი მებრძოლი ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრიდან ხაშურში გადაასვენეს. მანამდე კი გარდაცვლილის ხსოვნას ეკლესიაში მოქალაქეებმა პატივი მიაგეს. ისინი ამბობენ, რომ სუხიაშვილის თავდადება მათთვის სამაგალითოა. ტაძარში პარლამენტარებიც იმყოფებოდნენ. თამას სუხიაშვილს შაბათს 24 იანვარს ხაშურის რაიონის სოფელ ხრამუხაში დაკრძალავენ. 35 წლის ქართველი მებრძოლი დონეცკის აეროპორტის შტურმის დროს 18 იანვარს დაიღუპა. 2012 წლამდე იგი საქართველოს შეიარაღებულ ძალებში მსახურობდა. Тазо ჩემნაც სავია, მაგას გავიხსენებ ადამიანს, რომელიც არის ძალიან თავდადებული. მისი ჯარში ყოფნა იყო მაგალითი ჩვენთვის, ყველა მისი ახლობლისთვის, მთელი უბნის ბიჭებისთვის. მის მაგალითზე ბევრი წავიდა ჯარში. სამი თვის წინ გადადგა ეს ნაბიჯი, წავიდა არანაირი ძალდატანებით, არანაირი შეიძლება ვინმეს ეგონოს, რომ ამის და ამის გამო წავიდა, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ გული შესკიოდა მას ჩვენს ქვეყანაზე და იმ ქვეყანაზე ვის გულისთვისაც თავი შესწირა. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ წუთში ყოფნა, იმიტომ რომ ეს იყო მისთვის ბრძოლა იმ ბოროტების წინააღმდეგ, რომელმაც ჩვენს დაგვაზიანა. ჩვენ დღეს პატივს მივაგებთ საქართველოს კიდევ ერთ გმირს, რომელმაც თავი შესწირა საქართველოს თავისუფლებას უკრაინაში ბრძოლის დროს, რადგანაც დღეს უკრაინაში არის ომი, რომელი ომიც არ არის მხოლოდ უკრაინელების. უკრაინელი ხალხი ებრძვის ქართველების და უკრაინელების, საქართველოს და უკრაინის საერთო მტერს, მტერს, რომელსაც არ სურს თავისუფლება, არ სურს მშვიდობა ევროპაში და სურს, რომ ყავდეს მისი მეზობლები დამონებულ მდგომარეობაში. ქართველი ერი ამას არასდროს არ შეეგუება და ისეთი გმირები, როგორიც არიან თამა სუხიაშვილი, არასდროს არ დაუშვებენ იმას, რომ პუტინმა და პუტინის იმპერიულმა სახელმწიფომ გაიმარჯოს და ამას შესწირა მან თავი. ჩვენ გვესმოდროს ასევე ის, რომ ამ ადამიანმა შეაჩერა რუსეთის ძალიან სერიოზული შემოტევა და ჩვენ უნდა გვესმოდეს ისიც, რომ დღეს უკრაინაში წყდება ევროპული არჩევანის ბედი, საერთოდ ევროპის ბედი და შესაბამისად საქართველოს ბედი, და ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოს დღეს ყავს სულად ახალი თაობის სამხედროები, რომლებიც გამოირჩევიან არა მხოლოდ პროფესიონალიზმით, არამედ მაღალი ზნეობრივით და ისინი გვაძლევენ ყველას ზნეობის მართლაც შესაშურ მაგალითებს. საკრებულოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა თბილისის თავმჯდომარე საბავშვო ბაღებში თანამშრომლებს ზეზეწოლის შესახებ საუბრობს. ირაკლი აბესაძის განცხადებით, ბაგა-ბაღების სააგენტოს უფროსის თემურ თორდინაოს დავალებით ბაღების დირექტორები საკუთარ მოადგილეებს სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადების დაწერას სთხოვენ. აბესაძისვე განმარტებით ვაკანტურ თანამდებობაზე კი დავით ნარმანია პარტიული აქტივისტების დასაქმებას გეგმავს. საკრებულოს დეპუტატის ბრალდებებს პასუხობენ ბაგა-ბაღების სააგენტოში. თემურ თორდინაოს განცხადებით თანამდებობას მხოლოდ დირექტორის ის მოადგილეები დატოვებენ, რომლებსაც უმაღლესი განათლების დამადასტურებელი დოკუმენტი არ აქვთ, რასაც საბავშვო ბაღების განაწესი ავალდებულებთ. ეგეთ ბერიაში საჭირო არ იყო ამ ყველაფრის ნაცვლად ჩვენ ვხედავთ. სამწუხაროდ 2015 წელიც დავით ნარმანიამ და ქართულმა ოცნებამ თბილისის ბერიაში დაიწყო საკუთარი ნეპოტისტური სურვილების დაკმაყოფილების გზით საკუთარი პარტიული აქტივისტების და ნათესავების დასასაქმებლად სამუშაო ადგილების გამოთავისუფლებისთვის. როგორც იცით, 2015 წლისთვის თბილისის მერიაში დასაქმებულთა რაოდენობა ისედაც დაახლოებით 400 ერთეულით აბსოლუტურად ხელოვნურად გაიზარდა, სადაც დასაქმებული ადამიანების უმრავლესობა მათ პოლიტიკურ აქტივისტებს და საკუთარ ნათესავებს შეადგენდნენ.
აი ეს მასაც არკმარობენ და კვლავ გრძელდება და უკვე დასაქმებული ადამიანების დანაშაულებრივი ზეწოლა, რათა მათ ნებაყოფლობით დატოვონ თანამდებობები. ამჯერად ბაგა-ბაღების სააგენტოს უფროსის თემურ თორდინავას დავალებით თითოეულ ბაგა-ბაღის სააგენტოს გამგეს დაევალა საკუთარი მოადგილეები აიძულონ დატოვონ თანამდებობები ნებაყოფლობით, ასე ვთქვათ, რასაც რა თქმა უნდა საერთო ხელმძღვანელობას უწევს თბილისის მერი დავით ნარმანია და რა თქმა უნდა ამ ადამიანების პასუხისგებლობის საკითხი ადრე თუ გვიან დადგება. ბაღის დირექტორი ამას ვერ დაადასტურებს, რომ სააგენტოს მხრიდან იყო ზეწოლა იმასთან დაკავშირებით, რომ მოადგილეებს დაეწერათ განცხადება და წასულიყვნენ ასე ვთქვათ სახლში და დარჩენილიყვნენ უმუშევარი. მე მინდა გითხრათ, რომ წინა თვეებში ჩვენმა მონიტორინგის ჯგუფებმა აღმოაჩინეს ბევრ ბაღში, რომ შესაბამის კვალიფიკაციასთან შესაბამისი თანამდებობები არ ეკავათ კონკრეტულ ადამიანებს. ეს ადამიანების არ დარჩენილან უმუშევრად, მათთვის შეთავაზებული იქნა დირექტორების მხრიდან ალტერნატიული, ნუ რიგ შემთხვევებში ალტერნატიული შესაბამისი კვალიფიკაციის თანამდებობები. გამომდინარე იქიდან, რომ საბავშვო ბაგა-ბაღის წესდებაში ყველას უწერია, თვითონ თავიან წესდებაში მე არაფერს არ ვამბობ ბაგა-ბაღების მართვის სტრატეგიაზე, უწერიათ, რომ მოადგილეს აუცილებლად უნდა ქონდეს უმაღლესი განათლება, ეს არის ერთმნიშვნელოვანად მოთხოვნილი წესდების მიხედვით. და საბავშვო ბაღის დირექტორები პასუხისგებლები არიან როგორც ბავშვთა უსაფრთხოების თვალსაზრისით, ასევე საკადრო საკითხების მოწესრიგებაში და გამომდინარე აქედან თვითონ დირექტორებმა ეს წინათვეებში შიდა როტაციებით და მსგავსი მიდგომებით დაალაგეს ეს საკითხი. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.